აუცილებლად როცა მოხვდებით სალონიკში, აუცილებლად უნდა ნახოთ მეტეორას მონასტერი, რომელიც აიქ მაღლა კლდეზეა განთავსებული. Სულ ახლახან ჩამოვედით ამ ქალაქში. Იგი მდებარეობს სალონიკიდან დაახლოებით 250 კილომეტრში და არ დავარღვევ ჩემ ტრადიციას და განახევთ აპარტმენტ, სადაც დღეს დავრჩებით ჩვენ. Ეს არის მეტეორას აპარტამენტი, როქს აპარტამენტი. Ეს არის პირველ სართულზე. Აი, ეს რკინიგზასთან ახლოს. Პატარა ძალიან საყვარელი ეზოა და ახლა შევდივართ შიგნით. Teme, gamajoba. Wow! Demetre, rogori silamazea. Demetre, gachardi ertsotsi? Rogori ghashghasha tsiteli khalicha. Wow, zalyan lamazi da. Da komfortulia. Isev ori sadzinebeli. A esa bazana. Da esets meore sadzinebeli. A akats gvaqs panjara teresa gasasuleli. Ძალიან ლამაზი და კომფორტული და სუფთა სახლია. Მე ძალიან მომწონს და კმაყოფილი ვარ. გუშინდელი ნახევარსარდაფის მერე ყველანაირ ჩემ იმას რა ქვია მოლოდინს გადააჭარბება. Რას თქვით, ე? Ქართულია. ზა იყო საკმაოდ დამღლელი, მიუხედავად იმისა, რომ იდეალური ზენია ნეოლოგია. სადღაც 1-4 საათი მომდით რეალურად. ზა იყო 229 კილომეტრი. Asta o dată cu limitul zeu, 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 ათი საათი იყო და ჩვენ ამდენი გავიგუძეთ, იმდენი გვეგონა რომ ჯერ ღამე იყო. Და გაგიჟებულები წამოხდით. თურმე 10 საათია გარეთ ციტოსკლეჩკებს და აი აბსოლუტურ სიბნელეში და სიჩუმეში გვესმინა საათი. ამას როკეტო ძალიან სიბნელე ხდება რა, ძალიან მაგარი ხარ. აი აბსოლუტურ მორჩა. ნელა. კაი სიბნელე გუშინაც გვეყო, ასე რომ გააღეთ ფანჯრები. ესე იგი აქ გვაქვს ყავა. Ostari, ყველაფერი, ყველაფერი, ყველაფერი. Da, kire nahet zagok. Uerta lobisa. დღეს არ ვიცი ახლა 4 საათზე იკეტებაო ის მონასტერი, რომელიც მდებარეობს იმ კლდეზე, ამიტომ დღეს აზრი არ აქვს, ამიტომ დღეს უბრალოდ ქალაქს მოვინახულებთ. Ხო, და ასე რომ ხვალე? Სტუმრებს ველოდებით. ხო, დღეს ველოდებით სტუმრებს, ვისაც სურვილი გაქვთ, ჩემოგვიერთდით. დროებით. ახლა გაიგეთ, რომელი დღესაა? გონი როგორც პარასკევია. ხო, პარასკევია და 2:00. Კარგად. კარგად.